Statistikas. Januarshits ki rotsashida politika sakmo dadzabuli iqo, mains 20% ianis daachvena sektorma. Tumsa agaki meore sakti randomen tsandoa es tsifrebi da rogoria turizmis realuri potentsiali. Amis kleva ekonomikis saertashorisos skolam chaatarda detalebs akhla eksperti Lasha Labadze kvetkus pirdapi eteshi. Lasha, mogesalmebit da. Pirvel rikshi megitkhot ro anu ra aris is segmenturat, vin aris kveqanashi shemosulta, anu rog davqot ra ra segmentebi ari, vin ra gadaxtis unariani turistebi ari, vin საქართველოს სტუმრობს. Პირველ რიგში თქვენ სწორედ ახსენეთ, რომ ტურიზმის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით შემოსულთა რაოდენობა თავის ისტორიულ მაქსიმუმს მიაღწია როგორც აბსოლუტური მნიშვნელობით, ასევე ზრდის ტემპით. 2012 წელს 4.4 მილიონი ვიზიტორი შემოვიდა საქართველოს. მეორე საკითხია, რომ თქვა ხარისხობრივი კუთხე ამისი. Არა, ხარისხობრივი ერთია მიშა, მაგრამ მაგამდე მივალთ, აი ძალიან საინტერესო იყო მე ამ კვლევაში ვნახე, რომ თვითონ ამ ციფს ვინ ქმნის და იქ არის ვთქვათ ესეთი კვლევის მაჩვენებელი აღმოჩნდა, რომ აი ტრანზიტული ტვირთის მატარებლები, მძღოლები ქმნიან დიდწილად აი ზრდის შემადგენელ ნაწილს, ხო? იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ შემოსვლისას ფიქსირდებიან როგორც ვიზიტორი, გასვლისას ფიქსირდებიან როგორც ვიზიტორი და პლუს ერთ თითოეულ ტრაილერში ორი სამი მძღოლია, იმიტომ რომ ისინი ღამეს არ ჩერდებიან, ანა ვთქვათ ერთმანეთს ენაცვლებიან. რა თქმა უნდა, ამ რიცხვის ზრდაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს საქართველოს როგორც სატრანზიტო ქვეყნის როლის ზრდა. და ცხადია, 2011-ში აზერბაიჯანსა და თურქეთს შორის გაზრდილი ტვირთბრუნვა სახმელეთო, რომელიც საქართველოზე გადის, იგივე შეიძლება ითქვას სომხეთსა და რუსეთს შორის გაზრდილ ტვირთბრუნვაზე, ეს ყველაფერი საქართველოზე გადის და შესაბამისად დიდი როლი ითამაშა ვიზიტორთა რაოდენობისთვის, თუმცა ვიზიტორები სწორედ არის განმარტებული, ეს 4.4 მილიონი შემოსული, ეს არის უცხო ქვეყნის მოქალაქე, რომელმაც საქართველოს საზღვარი გადმოკვეთა და ეს არ არის ტურისტი მისი კლასიკური განმარტებით. და თქვათ, თქვენ თუ გააკეთეთ კორელაცია, თქვათ, აი ჩვენ ხო ხედავთ როგორ გაიზარდა ეს თეთრი მრუდი, ეს არის 2012 წელი თუ არ ვცდები, ხო? მაშინ ამ შემთხვევაში თუ გააკეთეთ კორელაცია აი სატრანზიტო ტვირთების დინამიკასა და ტურისტების რაოდენობის დაშორის და პირდაპირ კორელაცია დაინახეთ, თუ თქვათ ჩამორჩენა, აი დაახლოებით რა პროცენტული მაჩვენებელია ამ ტრაილერების ძღოლების მატების ტურისტ ვიზიტორთა რიცხვის მატებაში. გასაგებია შეკითხვა, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ შევხედოთ ოფიციალურ რიცხვებს სატვირთო ავტომობილების მიერ საქართველოს საზღვრის კვეთის მონაცემებს. თუ შევხედავთ ყაზბეგის, რუსეთთან ყაზბეგის და სომხეთთან ინოწმინდის სასაზღვრო გამშვე პუნქტებს, 95 და 60% არის შესაბამისად სატვირთო ავტომობილების რიცხვი გაზრდილი. ანალოგიურად არის გაზრდილი თურქეთთან და აზერბაიჯანის საზღვართან. სტატუტო ავტომობილების ანუ შეიძლება ნიშნავდეს ფაქტობრივად იმას, რომ რეალური ზრდა ვიზიტორების ან ტურისტების შეიძლება შემცირდა კიდეც, ხო? 2012-ში თუ კი 95%-იანის დაგვაგდა საშუალო 20% იყო. 2011 წელთან შედარებით 56% ზრდა დაფიქსირდა ვიზიტორების, რაც პრინციპში ნიშნავს, რომ ტურისტთა რაოდენობაც გაიზარდა, მაგრამ არა იმდენით, რამდენითაც ვიზიტორების რაოდენობა და ეს პლუს უფრო მეტსაც ნიშნავს, რომ საქართველოს როლი როგორც ჰაბის გაიზარდა, როგორც სატრანზიტო კორიდორის როლი გაიზარდა ამ შემთხვევაში, ну, რომელიც არა ასევე მნიშვნელოვანია არანაკლებ. და მიშას კითხოს რომ დავუბრუნდეთ შემადგენლობა სტრუქტურული როგორია აი ვიზიტორების როგორი მაგათი მათი გადახდეს უნარია და ასე რა გეოგრაფია ალბათ განსაზღვროს დიდწილად პრინციპში ჩვენ თუ დავყავთ ესე დიდარ და ღარიბ ქვეყნებად მაგალითად თუ შევხედავთ დასავლეთ ევროპას და ჩრდილოეთ ამერიკას ამ ქვეყნებიდან ტურისტთა შემოსვლის მაჩვენებელი არც თუ ისე სახარბიელოა 2012 წელს მხოლოდ 2%-ით გაიზარდა და ძირითადად 2012 წელს შემოსულთა 98% იყო ჩვენი მეზობელი ქვეყნების მოქალაქეები. მათ შორის თურქეთიდან გაორმაგდა შემოსულები,
რუსეთიდან 83% გაიზარდა, ხოლო აზერბაიჯანისა და სომხეთის შემთხვევაში ეს რიცხვი 29-30%-ია. და აგრეთვე თუ ამავე გრაფიკას შევხედავთ, მე პროდიუსერს თორს ჯერ არ წაიღონ, ხედავთ რომ ეს უნდა მოვიდეს წლის შუაზე დაახლოებით ზაფხულის პერიოდზე, როდესაც ჩვენ გვაქვს ეს აფეთქებისებური ზრდა მეზობელი ქვეყნებიდან თურქეთს თუ არ შევეხებით და სხვა სეზონებზე გვაქვს რაღაც ესეთი სტაბილური შემოდინება გადინება, ხო, ამ ვიზიტორების. Сезонურობა ეს კიდევ ცალკე დიდი პრობლემაა ტურიზმის სექტორის და ცხადი ამ გრაფიკის მიხედვით თურქეთს ეს სეზონურობა ნაკლებად ახასიათებს და სავარაუდოდ ეს არის სწორედ იმის მიზეზი, რომ თურქი სატვირთო მძღოლების რაოდენობა არის ვიზიტორთა რაოდენობაში ჩათვლილი და სეზონურობა ამას არ ახასიათებს, პირდაპირ ხდება წლის ყოველ პერიოდში. Да, თუკი ზაფხულზე მოდის ძირითადი ზრდა ნაწილი, ასე ვთქვათ, ვიზიტორების, ისიც მეზობელი ქვეყნებიდან, ეს ნიშნავს, რომ საუბრობთ ძირითადად საზღვაო ტურიზმზე, ძირითადად სომხეთიდან და რუსეთიდან, რომლებიც ცხადი აქ ეძებენ ყველაზე იაფასიან პროდუქტს და ძირითადად ამიტომ მოდიან, ну, სომხეთისთვის უფრო ხელმისაწვდომია მოძრაობა ტერიტორიულად. სათხედავ თქვენ ზრდის პოტენციალს, აი რა იქნებოდა თქვენი აზრით კომერციულად უფრო თქვა საინტერესო იქნებას ინდუსტრიისთვის, იქნება თავრობისთვის, რომ წაახალისოს. მათ შორის სეზონურობაც მოიშალოს, ასე ვთქვათ. სეზონურობა რომ მოიშალოს, უნდა ქონდეს ჩვენი ტურისტული ნიშები, უნდა განვითარდეს, ვთქვათ, იგივე მუზეუმები, უნდა განვითარდეს ისეთი მიმართულებები, რომლებიც ნაკლებ სეზონურია და მოიზიდავს ტურისტებს და რაც მნიშვნელოვანია, მოიზიდავს ტურისტებს უფრო მდიდარი ქვეყნებიდან და ალბათ სწორი იქნება აქცენტს თუ გავაკეთებთ VIP ტურიზმზე, იმიტომ რომ მეზობელი ქვეყნებიდან ავტომატურად ვიზიტორთა რაოდენობა არ გაზრდება. Да, сейчас შეიძლება სათანადო ინფრასტრუქტურა მოძ რეგიონებში განსაკუთრებით. Да, сейчас მოგების მარჟა გაცილებით მაღალია თვითონ. კეთილი, მოდი ვნახოთ ახლა თავად როგორ თავ ტურისტული სააგენტოები როგორ აფასებენ სფეროში არსებულ პრობლემებს და რუსული ბაზის გახსნის